Საქართველომ პოლიტიკური პოლარიზაციის ეტაპიც გაიარა და პოლიტიკური კრიზისიც იწვნია. და ჩვენ დავეხმარეთ ქვეყანას ამ სირთულეების გადაჭრაში და იმედი გვაქვს, რომ ეს პრობლემები არის უკვე წარსულს ჩაბარდა, არის უკვე გასული წინა დღე, არის გუშინდელი დღე და იმედი მაქვს, რომ ეხლა შეგვიძლია დავიწყოთ აქცენტის გაკეთება COVID-დან გამოსვლაზე, ეკონომიკური მდგომარეობის გამოსვლაზე. როგორც მოგეხსენებათ, როგორც ნახეთ, ევროკავშირი დგას საქართველოს გვერდით. წინა კვირის პარასკევს ჩვენ ძალიან ამბიციური ეკონომიკური და საინვესტიციო გეგმა წარმოადგინეთ ევროკავშირში მთელი აღმოსავლეთ სამეზობლოსთვის. We are dedicated to mobilize. მზად ვართ გავუკეთოთ მობილიზაცია 17 მილიარდ ევროს ამ რეგიონის, აღმოსავლეთ სამეზობლოს რეგიონის ეკონომიკური მდგომარეობის აღდგენისთვის. This plan ამ გეგმით dedicated to Georgia საქართველოს შეძლებს. Should bring at least 3.9 billion euros. Minimum 3.9 მილიარდ ევროს ინვესტიციის მოზიდვა. Which is almost 1/3. ეს არის of peacetime ერთი მესამედი იმისა, რაც ქვეყანას მშვიდობის პერიოდში COVID-ის კრიზისამდე ჰქონდა მთლიანი შიდა პროდუქტის სახით. არ არსებობს ძალადობის სივრცე, ძალადობიდან არაფერი არ იშვება, არასოდეს არ წარმოიშვება არც მომავალში ძალადობიდან. And the freedom of expression გამოხატვის თავისუფლება unhindered რომელიც არ იქნება შეზღუდული ძალადობით ან რაიმე სახის დისკრიმინაციით. აი ეს უნდა არსებობდეს ქვეყანაში, გამოხატვის თავისუფლება. ყველა ადამიანს უნდა ჰქონდეს უფლება, რომ გაერთიანდეს, შეიკრიბოს და გამოხატოს თავისუფლად თავისი მოსაზრება. მე კიდევ ერთხელ სურს დავადასტურო, რომ ჩვენი ქვეყანა, ჩვენი მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა, თითქმის 80% მხარს უჭერს ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაციას. ორი დღის წინ, როგორც განვითარდა მოვლენები, მე მინდა თქვენ კიდევ ერთხელ საჯაროდ განგიმარტოთ. ჩვენ წინასწარ გავავრცელეთ როგორც საჯაროდ, მათ შორის მეც გამოვედი საჯაროდ, მე მოუწოდე რომ არისო მიზანშეწონილი თბილისში, ცენტრში ამ მარშის ჩატარება, იმიტომ რომ ეს შეიცავდა დიდ რისკებს და არსებობდა სამოქალაქო დაპირისპირების საფრთხე. ჩემი შეფასებით, და რა თქმა უნდა ამას გამოძიება დაადგენს, ეს იყო გამიზნული პროვოკაცია ცალკეული ადამიანების, ინდივიდების მიერ ჩადენილი ძალადობა, და ეს პროვოკაციები, რა თქმა უნდა, შედიოდა კიდევ გავემეორებ, რევანშისტული რადიკალური ოპოზიციის და მტრულად განწყობილი სახელმწიფოს ინტერესებში. ჩვენ არც ერთი ფაქტი